ირაციონალური რიცხვები, ნამდვილი რიცხვები. არსებობს ისეთი სიდიდეები, რომელთაც რაციონალური რიცხვებით ვერ გავზომავთ. წიგნში განხილულია კვადრატის მაგალითი. ავიღოთ კვადრატი a, b, c, d. თუ კვადრატის გვერდები ტოლია 1-ის, მაშინ მის დიაგონალს რაციონალური რიცხვით ვერ გავზომავთ. დიაგონალები იყოს a და b. a უდრის b-ს. მოდით უფრო კარგად რომ გამოჩნდეს, ავიღოთ მხოლოდ ერთი დიაგონალი. ერთი დიაგონალით კვადრატი იყოფა ორ ტოლ მართკუთხა სამკუთხედად. მართკუთხა ნიშნავს, რომ ერთ-ერთი კუთხე არის მარტი, ანუ 90 გრადუსი. ავიღოთ მხოლოდ a დიაგონალი. გვაქვს ABC და ACD სამკუთხედები. ორივე სამკუთხედი მართკუთხაა. ABC მართკუთხა სამკუთხედში AB და BC-ს ეწოდება კათეტები, ხოლო AC-ს იგივე A-ს ჰიპოტენუზა. არსებობს ასეთი წესი, პითაგორას თეორემა, რომელიც ამბობს, რომ მართკუთხა სამკუთხედში კათეტების კვადრატის ჯამი ტოლია ჰიპოტენუზის კვადრატის. ჰიპოტენუზა AC იგივე A დიაგონალი. გვექნება ჰიპოტენუზის კვადრატი, ანუ A-ს კვადრატი ტოლია კათეტების კვადრატის ჯამის AB კვადრატს პლუს BC კვადრატის. რადგან AB და BC ერთია, მათი კვადრატიც იქნება 1 და მივიღებთ A კვადრატი უდრის 2-ს. მოდით ახლა დავუშვათ, რომ A კვადრატი არის რაციონალური რიცხვი და დავწეროთ წილადის ფორმით. A კვადრატი ტოლია რაღაც x მეიგრეკედის კვადრატში. x მეიგრეკედი არის რაციონალური რიცხვი, რადგან წილადის სახითაა წარმოდგენილი. თუ დავუშვებთ, რომ x მეიგრეკედი რაციონალური რიცხვია, მაშინ x მეიგრეკედი უნდა იყოს უკვეცი წილადი. ჩავსვათ A-ს მაგივრად x მეიგრეკედი. გვექნება x მეიგრეკედის კვადრატი ტოლია 2-ის. ეს ტოლფასია. კვადრატი x-საც ეკუთვნის და y-საც, ამიტომ მივიღებთ x კვადრატი გაყოფილი y კვადრატზე ტოლია 2-ის. აქედან x კვადრატი უდრის y კვადრატი გადავა ტოლობის მარჯვენა მხარეს და შეიცვლება გამრავლებით, გვექნება x კვადრატი უდრის 2y კვადრატს. x კვადრატი არის ლუწი, რადგან იგი ტოლია 2y კვადრატის. 2-ის ნებისმიერ ნატურალურ რიცხვზე გამრავლებით ყოველთვის გვექნება ლუწი რიცხვი. y კვადრატის ლუწ კენტობას მნიშვნელობა არ აქვს. 2-ზე გამრავლებით ყველა რიცხვი ლუწია. თუ x კვადრატი ლუწია, მაშინ x-იც არის ლუწი, რადგან კენტი რიცხვის კვადრატი ყოველთვის კენტია. თუ გვახსოვს, ჩვენ ლუწი რიცხვები აღვნიშნეთ ასე: 2 კათი, ხოლო კენტი რიცხვები ასე: 2 კაც პლუს 1, სადაც k ეკუთვნოდა ნატურალურ რიცხვებს. რადგან x-იც ლუწია, მაშინ x-იც უდრის 2 k-ს და x-ის ნაცვლად დავწეროთ 2k. x კვადრატი უდრის 2y კვადრატ გამოსახულებაში, გვექნება 2k-ს კვადრატი ტოლია 2y კვადრატის. 2-ის კვადრატი არის 4, k-ს კვადრატი არის k კვადრატი, მივიღებთ 4k კვადრატი ტოლია 2y კვადრატის. ეს ტოლფასია 2y კვადრატი უდრის 4k კვადრატს. აქედან y კვადრატი უდრის 2k კვადრატს. რადგან y კვადრატი უდრის 2k კვადრატს, y კვადრატიც არის ლუწი და შესაბამისად y-იც იქნება ლუწი. თუ x-იც და y-იც ლუწია, ისინი როგორც მინიმუმ 2-ზე იკვეთება და ეს ეწინააღმდეგება დაშვების პირობას, რომ x მეიგრეკედი უნდა იყოს უკვეცი. ამიტომ კვადრატის A დიაგონალის გამოსახვა რაციონალური რიცხვით შეუძლებელია.
არ არსებობს რაციონალური რიცხვი, რომლის კვადრატი 2-ია. ასევე 3-ია, 5-ია, 6-ია, 7-ია და ასე შემდეგ. ასეთ რიცხვებს ირაციონალური რიცხვები ეწოდება. ირაციონალური რიცხვი უსასრულოდ გრძელდება, მაგრამ პერიოდული აწილადისგან განსხვავებით რიცხვები პერიოდულად არ მეორდება. უსასრულო არაპერიოდულ აწილადს ირაციონალური რიცხვი ეწოდება. იგი აღინიშნება i-1000. ირაციონალური რიცხვია მაგალითად 0.1000, 1000, 10.1. ერთიანის შემდეგ ჯერ ერთი ნულია, შემდეგ 2 ნული და ასე მატულობს. ანუ აქ ციფრები პერიოდულად არ მეორდება, ხოლო 0.1000, 100, 100, 100, 100 ეს რაციონალური რიცხვია, რადგან პერიოდია 10. 10 უსასრულოდ მეორდება. რაციონალური და ირაციონალური რიცხვების გაერთიანებას ნამდვილი რიცხვები ეწოდება და იგი აღინიშნება i-1000. მოდით აქამდე ნასწავლის სხვადასხვა რიცხვთა სიმრავლეები წარმოადგინოთ ისევ ვენის დიაგრამით. ცხადია, რომ n არასაკუთრივი ქვესიმრავლეა z-ის, q-ს და r-ის. z არასაკუთრივი ქვესიმრავლეა q-ს და r-ის. q არასაკუთრივი ქვესიმრავლეა r-ის. ირაციონალური რიცხვები i ცალკე გვაქვს, რადგან ისინი ნატურალური მთელი და რაციონალური რიცხვებისგან განსხვავებული რიცხვია. i არასაკუთრივი ქვესიმრავლეა მხოლოდ r-ის, ნამდვილი რიცხვების. მთლიანად ამათ გაერთიანებას მოიცავს ნამდვილი რიცხვები. ნამდვილი რიცხვები მხოლოდ მაშინაა ტოლი, როცა ყველა უსასრულოდ გაგრძელებული ციფრები თავიანთი პოზიციის მიხედვით ერთმანეთს ემთხვევა. მაგალითად 2.2, 3, 5, 7, 0, 2, 3, 5, 7, 0, 0, 2, 3, 5, 7, 0, 0, 0 და ასე შემდეგ და 2.2, 2, 3, 5, 7, 0, 2, 3, 5, 7, 0, 0, 2, 3, 5, 7, 0, 0, 0 და ასე შემდეგ. თუ დავაკვირდებით, ყველა ციფრი თავისი პოზიციის მიხედვით ერთმანეთს ემთხვევა. 2 ემთხვევა 2-ს, 2 2-ს, 3 3-ს, 5 5-ს და ასე შემდეგ. თუ a და b არაუარყოფითი ნამდვილი რიცხვებია, მათ შორის ისაა მეტი, რომლის პოზიციის მიხედვით პირველი განსხვავებული ციფრი მეტია მეორე რიცხვის იმავე პოზიციაზე მდგომ ციფრზე. ვადარებთ მარცხნიდან მარჯვნივ. a იყოს 5.2, 4, 7, 8, 3, 1, 5, 7, 2, 3, 9, 7 და ასე შემდეგ. b იყოს 5.2, 4, 7, 8, 3, 2, 5, 7, 2, 3, 9, 7 და ასე შემდეგ. 5 ტოლია 5-ის, 2 ტოლია 2-ის, 4 ტოლია 4-ის, 7 ტოლია 7-ის, 8 ტოლია 8-ის, 3 ტოლია 3-ის, მაგრამ 1 და 2 ერთმანეთისგან განსხვავდება. 2 მეტია 1-ზე, ამიტომ b მეტია a-ზე. ნამდვილი რიცხვები, რადგან უსასრულოდ არაპერიოდულად გრძელდება, ზოგჯერ მათი დამგვალება ხელსაყრელია. დამგვალება არის ძიმის შემდეგ რაღაც გარკვეული სასრული ციფრის დაწერა. არაუარყოფითი ნამდვილი რიცხვები დავამგვალოთ ჯერ ნაკლებობით. 1 გაყოფილი 10 ხარისხად n სიზუსტით. ნიშნავს, რომ 10 რომელ ხარისხშიცაა იმდენ ციფრს ტოვეთ ძიმის შემდეგ. დავამგვალოთ 1 შეფარდებული 10 ხარისხად 3. 10 ხარისხად 3 იგივე 1000, ანუ მე-1000-ბამდე სიზუსტით. ვამგვალებთ 3 ციფრამდე ძიმის შემდეგ ნაკლებობით. მოცემული გვაქვს 2.2, 3, 5, 7, 0, 2, 3, 5, 7, 0, 0, 2, 3, 5, 7,
0 0 0 და ასე შემდეგ. გვექნება ნაკლებობით როცა ვამრავლებთ ძიმის შემდეგ ამ შემთხვევაში 3 ციფრი უცვლელი რჩება, რადგან არაუარყოფითი ნამდვილი რიცხვია. გვექნება 2.235 მეათასედი პირდაპირ. ახლა დავამგვალოთ ისევ 1 შეფარდებული 10 ხარისხად 3-ზე. მეათასედი სიზუსტით, ოღონდ მეტობით გვექნება 2.226. მეტობით დამგვარებისას ბოლო ციფრს ემატება 1 შეფარდებული 10 ხარისხად n-ზე. ამ შემთხვევაში 1 შეფარდებული 10 ხარისხად 3, ანუ 1/1000. მაგალითში ძიმის შემდეგ მე-3 ციფრი იყო 5, რომელიც 1000-ეულის თანრიგია. იგი არის იგივე 5/1000 და ამას ვუმატებთ 1/1000-ს, გვექნება 6/1000, ანუ პირდაპირ 6 მე-3 ციფრად. უარყოფითი მთელი რიცხვების დამგვალებისას პირიქითაა. ნაკლებობით მიახლოებისას ვიქცევით მეტობი მსგავსად და მეტობით მიახლოებისას ნაკლებობი მსგავსად. გვაქვს მოცემული -2.23417 41839 და ასე შემდეგ. დავამგვალოთ მე-10000-მდე სიზუსტით, ჯერ მეტობით. გვექნება -2.341 და 1. როცა უარყოფითია, მეტობის დროს უცვლელია. ნაკლებობის დროს გვექნება -2.2342. მეტობი დამგვალებისას იმიტომ რჩება იგივე და ნაკლებობისას არა, რომ მინუსის გარეშე უფრო დიდი რიცხვი მინუსის შემთხვევაში უფრო ნაკლებია. -2.2342 მე-10000 ნაკლებია -2.2341 მე-10000-ზე. უარყოფითის დროს საპირისპიროდ ვიქცევით, ეს უნდა დავიმახსოვროთ. ნამდვილ რიცხვებზე მოქმედებების დროსაც ვიყენებთ იმ ძირითად წესებს, რომლებიც სხვა სახის რიცხვებთან გავიარეთ, ამიტომ მაგათ ისევ არ განვიხილავ, რადგან ახალი არაფერი არ არის. რიცხვითი წრფე, რიცხვითი შუალედები, მართკუთხა კოორდინატთა სისტემა. ჩვენ წინათაც ავიღეთ რიცხვითი წრფე. მოდით ისევ ავიღოთ რიცხვითი ღერძი, იგივე რიცხვითი წრფე. როგორც წესი, რიცხვით წრფეს გააჩნია სათავე და ამ სათავეს უმეტეს შემთხვევაში აღნიშნავთ O წერტილით. სათავე ზოგადად არის 0. ავიღოთ რაღაც B წერტილიც. აქ იყოს B წერტილი. B წერტილს შეესაბამება ერთადერთი ნამდვილი რიცხვი. ნამდვილს იმიტომ ვამბობ, რომ იგი ყველა სხვა სახის რიცხვებს შეიცავს და წინასწარ არ ვიცით, როგორი სახის რიცხვია B. ეს ნამდვილი რიცხვი იყოს x-ი. მაშინ x-ი არის მანძილი O სათავიდან B-მდე. x ეწოდება B-ს კოორდინატი და მას ასე ჩავწერთ. ავიღოთ ციფრები. O არის 0 და B იყოს 5. O წერტილს შეესაბამება 0 და B წერტილს 5. მანძილი A-დან B-მდე არის იგივე B-ს კოორდინატი, ანუ 5. რიცხვით ღერძზე გვაქვს მოცემული ორი ნამდვილი რიცხვი და ვიცით, რომ A ნაკლებია B-ზე, ანუ A B-ს უფრო მარცხნივაა. ავიღოთ ეს A და B წერტილი სადმე. მოდით ავიღოთ 0-ით შემდგომ. ჩვენ როცა უტოლობებს გავივლით, უტოლობათა ამონახს საციმრავლის დადგენა დაგვჭირდება. ამიტომ ჯობია, რომ ეს ახლა ვისწავლოთ. გვაქვს მოცემული x რიცხვთა სიმრავლე. არ ვიცით x-ი თუ რამდენ რიცხვს შეიცავს. და ვიცით, რომ x რიცხვთა სიმრავლეში
ნამდვილი რიცხვებია და გვაქვს უტოლობა x-ი მეტი ან ტოლი a-ზე და x-ი ნაკლები ან ტოლი b-ზე. ანუ x-ი არის მოთავსებული a და b-ს შორის. რადგან გვაქვს მეტი ან ტოლია და ნაკლები ან ტოლია, შეიძლება x-ი იყოს ტოლი როგორც a-ი, ასევე b-ი. ამიტომ a-ს მიეკუთვნება x და b-ს. x-ი არის ყველა იმ წერტილთა სიმრავლე, რომელიც ამ სეგმენტშია AB. AB-ს ჩათვლით. ამ სეგმენტს ასე აღვნიშნავთ. დახურული ფრთილები AB. თუ მოცემული გვაქვს უტოლობა x-ი მეტია a-ზე და x-ი ნაკლებია b-ზე. ანუ x-ი ისევ არის მოთავსებული a და b-ს შორის, მაგრამ x არ ეკუთვნის არც a და არც b. ამჯერად არა სეგმენტს, არამედ ვიღებთ ღია ინტერვალს. ღია ინტერვალს აღნიშნავენ ასე. x ეკუთვნის AB-ს, ან ასე. x ეკუთვნის AB-ს. ამონახსა სიმრავლე იქნება ეს. a და b წერტილები მათ არ ეკუთვნის. თუ გვაქვს x-ი მეტი ან ტოლია a-ზე და x-ი ნაკლებია b-ზე, მაშინ a ეკუთვნის x რიცხვად სიმრავლეს, ხოლო b არა. თუ გვაქვს x-ი მეტია a-ზე და x-ი ნაკლებია ან ტოლია b-ზე, მაშინ b ეკუთვნის x რიცხვად სიმრავლეს, ხოლო a არა. ასეთ უტოლობებს ნახევრად ღია შუალედები ეწოდება. როცა x-ი მეტია a-ზე და x-ი ნაკლებია ან ტოლია b-ზე, მაშინ a არის ღია შუალედით და b არის ჩაკეტილი. როცა x-ი მეტია ან ტოლია a-ზე და x-ი ნაკლებია b-ზე, მაშინ a არის ჩაკეტილი, b არის ღია. ისევ გვაქვს მოცემული x რიცხვად სიმრავლე და x რიცხვად სიმრავლეში ნამდვილი რიცხვებია. მაშინ უტოლობა x-ი მეტი ან ტოლი a-ზე არის უსასრულო შუალედი. a-ც შედის x-ში და ეს შუალედი გრძელდება a-ს შემდეგ პლუს უსასრულობამდე. x-ი ეკუთვნის ჩაკეტილი შუალედი a და პლუს უსასრულობა. ბოლოს გვაქვს ღია შუალედი, რადგან პლუს უსასრულობა არ მთავრდება. ამ სიმრავლეში შედის ყველა ეს რიცხვები. a-ს ჩათვლით. x-ი მეტია a-ზე გვექნება x ეკუთვნის a-დან პლუს უსასრულობამდე, მაგრამ აქ a-ც იქნება ღია შუალედი. x-ი ნაკლები ან ტოლი b-ზე გვექნება x ეკუთვნის, როცა ნაკლებია, მაშინ მარცხნივ მივდივართ, ამიტომ ჯერ ვიღებთ უკიდურესი მარცხენა მხრიდან და შემდეგ ვიღებთ მეორე წერტილს. x-ი ნაკლები ან ტოლია b-ზე გვექნება ყველა ის ციფრები b-ს ჩათვლით, რომელიც b-ზე ნაკლებია. ესენია b-დან მინუს უსასრულობამდე. მინუს უსასრულობა არის ღია, ხოლო b არის ჩაკეტილი. როგორც ვიცით, მარცხნივ როცა უსასრულობამდე მივდივართ, ყოველთვის არის მინუს უსასრულობა და მინუს ციფრები. x-ი ნაკლებია b-ზე გვექნება x ეკუთვნის მინუს უსასრულობიდან b-მდე. ამ შემთხვევაში b-ც არის ღია შუალედით. b არ ეკუთვნის x რიცხვად სიმრავლეს, რადგან არა გვაქვს ნაკლები ან ტოლიათ ნიშანი. თვითონ ნამდვილი რიცხვად სიმრავლე მინუს უსასრულობიდან იწყება და პლუს უსასრულობი მთავრდება, ამიტომ მისი რიცხვად სიმრავლე ასე აღინიშნება. r ეკუთვნის მინუს უსასრულობიდან პლუს უსასრულობამდე. მოდით ავიღოთ მარტივი უტოლობები. გვაქვს მოცემული x პლუს 5 მეტი ან ტოლი 9-ზე. აქედან x-ი ტოლია. 5 გადაგვაქვს, მარჯვნივ გვექნება მინუსით. x-ი მეტი ან ტოლი 4-ზე. ანუ ვიღებთ წერტილ 4-ს. ავიღოთ 0-იც. x-ი მეტი ან ტოლი 4-ზე ნიშნავს, რომ პირობას აკმაყოფილებს ყველა ციფრი 4-ის ჩათვლით, რომელიც მეტია 4-ზე და ეს გრძელდება უსასრულობამდე. გვაქვს ყველა ეს რიცხვები. მივიღებთ x-ი ეკუთვნის
ჩაკეტილი შუარიდი 4-დან პლუს უსახსრობამდე, ღია შუარიდი. მოდი ავიღოთ ორი უტოლობა ერთად, უტოლობათა სისტემა. x პლუს 5 მეტია 11-ზე და x პლუს 1 ნაკლებია 10-ზე. აქედან პირველ უტოლობაში გვექნება x მეტია 6-ზე და მეორე უტოლობაში მივიღებთ x ნაკლებია 9-ზე. უნდა ავიღოთ ჯერ 6 და 9 წერტილები და ბარემ ავიღოთ სათავეც, ნულიც. ჩვენ გვინდა x-ის ისეთი მნიშვნელობა, რომელიც მეტია 6-ზე და x-ის ისეთი მნიშვნელობა, რომელიც ნაკლებია 9-ზე. ანუ 9-ზე ნაკლები და 6-ზე მეტი იქნება 6-სა და 9 შორის ყველა ნამდვილი რიცხვი. გვექნება ეს შუალედი. თვითონ 6 და 9 არ ეკუთვნის, რადგან მეტიან ტოლია ან ნაკლებიან ტოლია არ გვაქვს მოცემული. დეკარტის მართკუთხა კოორდინატთა სისტემა. რიცხვით ღერთ მხოლოდ ერთი განზომილება გააჩნია x-ი, ხოლო მართკუთხა კოორდინატთა სისტემას ორი განზომილება გააჩნია x-ი და y-ი. x-ი და y-ი რიცხვითი ღერძების ურთიერთ პერპენდიკულარულ გადაკვეთას მართკუთხა კოორდინატთა სისტემა ეწოდება. ურთიერთ პერპენდიკულარული ნიშნავს, რომ x-ი და y-ი 90 გრადუსით მართი კუთხით კვეთენ ერთმანეთს. ამგვარად, გადაკვეთის ადგილას 4-ვე კუთხე 90 გრადუსია, მართია. x ღერძს აბსცისთა ღერძი ეწოდება, y ღერძს კი ორდინატთა. განვიხილოთ ამ სისტემაში რაღაც m წერტილი. ამ m წერტილს როგორც x-ის, ასევე y-ის ერთადერთი წერტილი შეესაბამება. x წერტილი იქნება m წერტილის გეგმილის x ღერძთან შეხების ადგილი. უწოდოთ მას mx-ი. გეგმილს ვიღებთ წყვეტილი ხაზებით. ხოლო y წერტილი იქნება m წერტილის გეგმილის y ღერძთან შეხების ადგილი. უწოდოთ მას my. mx-ი და my m-ის კოორდინატებია. მას ასე ჩავწერთ m, mx-ი, my. x კოორდინატს ყოველთვის პირველად წერთ. mx-ი იყოს 3 და my-ი იყოს 5. მაშინ m-ის კოორდინატებია 3 და 5. 3 არის m წერტილის აბსცისა კოორდინატი, ხოლო 5 ორდინატი. საკოორდინატო სისტემა, როგორც ხედავთ, 4 ნაწილად არის დაყოფილი. ამ ნაწილებს მეოთხედებს უწოდებთ. ეს არის პირველი მეოთხედი, ეს მეორე მეოთხედი, ეს მესამე მეოთხედი და ეს მეოთხე მეოთხედი. პირველ მეოთხედში x-ის და y-ის დადებითია. მეორე მეოთხედში x-ი უარყოფითია და y-ი დადებითია. მესამე მეოთხედში x-ის და y-ის უარყოფითია. მეოთხე მეოთხედში x-ი დადებითია და y-ი უარყოფითია. საკოორდინატო სიბრტყეზე აღებულ რიცხვებს ასეთი ფორმა გააჩნია.